როგორც მოწმობინებენ, ახლა გვაქვს Skype-ი ჩართვა და გვერდება გვანცა. მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობა, რომ დაინტერესდით. გისმენთ, თქვენ გაქვთ რაღაც საინტერესო პროექტზე უნდა გვესაუბროთ, მე როგორც ვიცი. დიახ, ანუ თქვენ მე და ჩემი რამოდენიმე მეგობარი ვაკეთებ აქციას საჩუქეტილი პატემას. ვაგროვებ ბათუმის მესამე ციხისთვის, სადაც ძალიან მწირი ბიბლიოთეკა აქვს. და მიგვაქვს ესე ანუ ვაქცევთ მათ ბიბლიოთეკას. მე როგორც ვიცი, ეს ყველაფერი ტარდება სახალხო წიგნის ფესტივალის ფარგლებში, რომელიც ხვალ იხსნება ეროვნულ ბიბლიოთეკაში მესამე კორპუსში, ხო? იქ ხდება თქვენი ამ ინიციატივის განხორციელება, ხო? დიახ, ამჯერად ჩვენ წიგნის სახალხო ფესტივალზე ვიქნებით ხვალიდან, შემდეგ 27 დათვლით იქნება ეს ფესტივალი, იქ ნახავენ კალათებს, წარწერით აჩუქეს წიგნი პატიმარს, სადაც შეუძლიათ დაუტოვონ და ესე ვთქვა მარტივად მიულოცონ ახალი წელი პატიმარს. ვანცა რა უნდა კითხო, მე როგორც ვიცი, იქ რაღაც კრიტერიუმები უნდა იყოს გათვალისწინებული რაღაც წიგნის მასალასთან დაკავშირებით, თვითონ სასჯელ აღსრულების დაწესებულების მოთხოვნაა, ხო? წიგნის ზომა და რაღაც მასალა არის გათვალისწინებელი. გაქვს ამაზე ინფორმაცია? კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოძებული მაქვს, ჩვენ კონტაქტი გვაქვს სასჯელ აღსრულებასთან, ესე იგი არ უნდა იყოს მაგალითად რუკები რახატული შიგნით, ან რაიმე არქიტექტურული ნახაზები, არ უნდა იყოს იმ რაღაც იარაღების დაშლაწყობა, ან რაღაც ნივთების დაშლაწყობა, კონკრეტულად ესე. ტექნიკური ხასიათის ლიტერატურა. და ძალიან დიდი არ უნდა იყოს წიგნი მოცულობით. და ძალიან სქელყდიანი. ანუ თუ გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით რა ტიპის წიგნები აინტერესებთ ადამიანებს, ვისთვისაც აგროვებთ მათ და შეიძლება მოქალაქე გვისმენს, მოუდეს რაღაც კონკრეტული წიგნის მოტანა, თუ არის რაღაც ჟანრზე ინტერესი ან მხატვრული ლიტერატურა უფრო თუ იცით რა არის, ასე ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ პატიმრებთან ნაკლები შეხება გვაქვს. რაც ვიცი, ეს არის რომ არ აქვს თანამედროვე ლიტერატურა, არ აქვს ახალი თარგმანები, ანუ ახალი გამოცემები არ აქვს, ძირითადად აქვს ძალიან ძველი წიგნები ან ისტორიული წიგნები მეორე მსოფლიო ომზე. და აქედან გამომდინარე ყველაფერი რაც კი შეიძლება ეხლა შეგროვდეს, ანუ ყველაფერი მათთვის საინტერესოა. იმიტომ რომ აი ძალიან მწირი ბიბლიოთეკა. გვანცა ძალიან კარგი წამოწყებაა ეს, როგორც ვთქვი, თქვენი კერძო ინიციატივაა და ნამდვილად მისასალმებელი და ელენე კომუნიკატორის სახელით პატარა საჩუქარსაც. კი, გვაქვს ერთი წიგნი თქვენთვის. ეს არის მე ვარ მალალა, მალალა იუსაზაიფსა, სულ მეშლება მის სახელი და ყველა სწორად წაკითხო. ეს არის აქტივისტი ინდოელი, რომელსაც ძალიან ბევრი კარგი საქმე აქვს გაკეთებული, განსაკუთრებით განათლების სფეროში, ქალთა განათლებაზე მუშაობს და შეიძლება ბევრ ადამიანს დააინტერესოს ეს კომუნიკატორის სახელით გადავცემთ ან ძალიან საინტერესო საჯარაცულების ამ დაწესებულებას. ძალიან კარგი. კარგი, გადავიდეთ. დიდი მადლობა გვანცას ჩართვისთვის. რა თქმა უნდა, გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა.